დაახლოებით ორი კვირის წინ ჩვენს ეთერში გავიდა რეპორტაჟი, სადაც საუბარი იყო აჭარის უმაღლესი საბჭოს მიერ ღია მართველობის ფარგლებში აღებული და შეუსრულებელი ერთ-ერთი ვალდებულების შესახებ. Კერძოდ იმის თაობაზე, რომ საბჭომ ამ დრომდე ვერ დანერგა დეპუტატთან შესახვედრად ელექტრონული ჯავშნის სერვისი. Დღეს მთავარ გამოშვებაში ისევ ღია მართველობის 2020-21 წლების მრავალპუნქტიანი სამოქმედო გეგმიდან მორიგ შეუსრულებელ ვალდებულებაზე გიამბობთ. Ისევე როგორც სხვა დანარჩენი პუნქტების საბჭოს მარტიდან უნდა უზრუნველეყოს საკანონმდებლო საქმიანობისას საჯარო კონსულტაციების გამართვა. Ია გოლიაძე მუშაობდა თემაზე. Ეს აჭარის უმაღლესი საბჭოს ღია მართველობის 2020-21 წლების სამოქმედო გეგმაა. Დოკუმენტში, რომელიც ჯამში 15 ვალდებულებას აერთიანებს, პირველივე გვერდზე, პირველივე გეგმად ეს იკითხება. Რეგიონის წარმომადგენლობითმა ორგანომ მიმდინარე წლის ბოლომდე საკანონმდებლო პროცესში საჯარო კონსულტაციების ჩატარება უნდა უზრუნველყოს. Აჭარის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტი არ ითვალისწინებს კანონპროექტების საჯარო განხილვას, კანონმდებლობაზე ინფორმაცია კი სამოქალაქო სექტორშიც კი ძალიან მწირია. Საბჭო მუშაობს მნიშვნელოვან კანონპროექტებზე, როგორც რეგიონის, ასევე ცენტრალურ დონეზე. Ამ პროცესში კი სამოქალაქო ჩართულობა საკმაოდ დაბალია. მნიშვნელოვანია, საბჭოს ვებგვერდზე გამოქვეყნებული კანონპროექტები ითვალისწინებდეს მოქალაქეთა მიერ კომენტარის დატოვებას ან დაწერილობითი სახით მოსაზრების გაგზავნის და უმაღლესი საბჭოს მხრიდან უკუკავშირის მიღების საშუალებას. Ეს გაზრდის მოქალაქეთა ჩართულობის ხარისხს რეგიონის პოლიტიკის შემუშავების პროცესში. თუ კი უმაღლესი საბჭოს ვებგვერდს თვალს გადავავლებთ, მარტივი შესამჩნევია, რომ საიტი ამის შესაძლებლობას არ იძლევა. ინიციატივის ერთ-ერთი ავტორი პეტრე ზამბახიძე ამბობს, რომ რეგიონში ბევრი აქტიური და კვალიფიკაციური ორგანიზაცია მოქმედებს, რომელთა მონაწილეობა საკანონმდებლო პროცესის ეფექტურობას გაზრდიდა. იდეა ემსახურებოდა იმას, რომ ყოფილიყო უფრო გამჭვირვალე საზოგადოების ის ნაწილი, ვისაც აინტერესებს, ყოფილიყო უფრო ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში და იმ ინიციატივების მიღების პროცესში, რომელიც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი იქნებოდა, სწორედ ამ მონაწილეობით მიღებულიყო და არა ერთპიროვნულად ან ერთპარტიულად მიღებული გადაწყვეტილება, რომელიც სამწუხაროდ რა თქმა უნდა არ არის ორიენტირებული იმ ნაწილზე საზოგადოებისა, რომელსაც ეს აინტერესებს. პეტრე ზამბახიძესთან ერთად საკანონმდებლო პროცესში საჯარო კონსულტაციების აუცილებლობას ხედავენ მესამე სექტორში. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტში მიიჩნევენ, რომ აღნიშნული ინიციატივით აჭარის უმაღლესი საბჭოს ვებგვერდიც უნდა დაიტვირთოს. აღნიშნული მიმართულება გაძლიერებული აქვს საქართველოს პარლამენტს. ამჟამად მოქალაქეებს შეუძლიათ კანონპროექტებზე კომენტარების გაკეთება და მნიშვნელოვანი იქნება, რომ აჭარის უმაღლესი საბჭოს მიერ შემუშავებულ დოკუმენტებთან დაკავშირებითაც მოქალაქეებს შეეძლოთ საკუთარი კომენტარების გაკეთება, პოზიციის დაფიქსირება, მოსაზრების გამოთქმა. ეს გააძლიერებს სამოქალაქო საზოგადოება იმედოვნებს, რომ ეს გააძლიერებს მოქალაქეების ჩართულობას აჭარის უმაღლეს საბჭოს საქმიანობაში. 2020-21 წლების სამოქმედო გეგმის მიხედვით ახალი ვალდებულება სრულად მიმდინარე წლის მარტში უნდა დანერგილიყო. უნდა შექმნილიყო დაინტერესებული მხარეების ჩართვის, უკუკავშირის და ანგარიშგების სახელმძღვანელო. უმაღლესი საბჭოს ვებგვერდს უნდა დამატებოდა კომენტარების და შენიშვნების წარდგენის ფუნქცია. საბჭოში ინიცირებული კანონპროექტების ნახევარი კი საჯარო შეხვედრების ფორმატში უნდა განხილულიყო, რატომ ვერ მოახერხა წარმომადგენლობითმა ორგანომ აღნიშნული ვალდებულების შესრულება კითხვით დეპუტატებს მიმართეთ და ურთიერთ საპირისპირო მოსაზრებები მოვისმინეთ. აღნიშნული ვალდებულება არ გახლავთ, ეს არის ჩვენს მიერ გამოხატული ინიციატივა, რომ იგივე კანონპროექტებთან, კანონმდებლობით ინიციატივებთან მოხდეს მოსახლეობის მაქსიმალური ჩართულობა. მინდა გითხრათ, რომ მიმდინარე ეტაპზე კი არა, ფაქტიურად ჩვენ როგორც კი დავიწყეთ ახალი უმაღლესი საბჭოს შეკრება, იმ დღიდანვე აქტიურად ჩართულები ვართ მოსახლეობასთან კომუნიკაციაში. ჩვენ არ ქონდა სათანადო თანხები, რომ ვებგვერდის ადაპტირება მოგვეხდინა, ანუ ვებგვერდის დღევანდელი ჩვენი ვებგვერდზე ტექნიკურად არის შეუძლებელი, ასე ვთქვათ, მომხმარებლის მიერ კომენტარის გაკეთება. ამის გასწორება სჭირდება გარკვეული თანხები და მიმდინარე წლის ბიუჯეტში ეს თანხები რეალურად ჩვენ არ ქონდა, ამიტომ ეს ვალდებულება აუცილებლად შესრულდება უბრალოდ რამოდენიმე თვის, ასე ვთქვათ, დაგვიანებით. მაგრამ მიუხედავად ამისა, უკვე სოციალური ქსელის მეშვეობით ჩვენ ვეცდებით, რომ ეს საჯარო განხილვები აუცილებლად მოვაწყოთ. საკანონმდებლო პროცესში საჯარო კონსულტაციების ჩატარების აუცილებლობის გარდა უმაღლეს საბჭოს კიდევ რამდენიმე ვალდებულება აქვს აღებული. სამოქალაქო ჩართულობის ნაწილში კი საბჭომ უკვე დანერგა წერილობითი პეტიციის სისტემა.